მოდის ექსპერტების, მოყვარულების, უცხოელი თუ ქართველი ბლოგერების თავშეყრის ადგილი, რომლის ერთგული პარტნიორიც უკვე წლებია რაც Mercedes Benz-ი იქცა, ქართულ ცნობილ და არამარტო ცნობილ დამწყებ დიზაინერებსაც ყოველ წელს თავიანთი ნამუშევრების წარდგენის საშუალებას აძლევს. მანამდე კი დიზაინერები და მოდის ექსპერტები წლის ამ მოვლენას მოუთმენლად ელიან. წელს Mercedes Benz Fashion Week-ის რიგით მეცხრე სეზონი გაიმართება, რომელსაც თბილისი 2 მაისიდან 6 მაისის ჩათვლით უმასპინძლებს. კვირაულში 48 ქართველი და უცხოელი დიზაინერი შემოდგომა ზამთრის კოლექციებს ექსკლუზიურად წარადგენს. აღსანიშნავია, რომ 5 დღის განმავლობაში მოეწყობა და გაიმართება სხვადასხვა შოუები, გამოფენები და მასტერკლასები. მათ შორის ცნობილი ბრიტანელი მოდის მენტორის ელისონ ლოუის ვორქშოპი საერთაშორისო გაყიდვებში. ხოლმე იქნება დიზაინერების სიმრავლე, იმიტომ რომ ახალი დიზაინერები დაგვემატენ ახალი ამ პროექტისთვის. ასევე საერთაშორისო გახდა ჩვენი პლატფორმა და ნებისმიერი ქვეყნიდან ჩამოსულ დიზაინერს, საინტერესო დიზაინერს, რა თქმა უნდა, ვაძლევთ იმის საშუალებას, რომ საქართველოში მიიღოს ამ პროექტში მონაწილეობა. საერთაშორისო პრესა მრავლად იქნება ამჯერადაც წარდგენილი, ეს უკვე ჩვეული ამბავია, თავისი სურვილით და ძალიან ბევრი ჩამოდის გარდა იმისა, რომ ჩვენ ვეპატიჟებით. ღონისძიების მნიშვნელობა წელსაც თანამედროვე მოდის ინდუსტრიისა და სახელოვნებო სცენის ერთდროულად წარმოჩენას ეხმიანება. მოდა ბიზნესის განუყოფელი ნაწილი გახდა. 70-ზე მეტი დიზაინერის კოლექციებს ისეთი პრესტიჟული სავაჭრო სახლების ბაერები ხილავენ, როგორებიცაა გალერია ლაფაიეტი, პრინტებს პარიზი, ლიბერტი, ლონდონი და სხვა მრავალი. გარდა ამისა, თბილის სხვადასხვა ქვეყნის ვოგის, ელ ოფიციალის, მარი ეკლერისა და ცნობილი გამოცემების რედაქტორები და ჟურნალისტები ეწვევიან. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია აქტიურად უჭერს მხარს Mercedes Benz-ის მოდის კვირაულს უკვე 4 წელია. პროექტის ფარგლებში ჩამოყავს ძალიან ბევრი წამყვანი ჟურნალისტები და ბლოგერები და ფიქრობთ, რომ ჩვენი თანამშრომლობა არის ძალიან წარმატებული. იქიდან გამომდინარე, რომ მოდის კვირაული არის ძალიან კარგი პლატფორმა საქართველოს წარმოსაჩენად. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ თბილისი იქცეს საფესტივალო ქალაქად და ასევე იყოს რეგიონის კულტურის ცენტრი და სწორედ ასეთი საერთაშორისო მნიშვნელობის კონე ღონისძიებების ხელშეწყობით წარმოჩინდება კიდევ ერთხელ თბილისის მრავალფეროვნება. კვირაულის ერთ-ერთი გამორჩეული პერსონა ლეგენდარული იაპონელი არტისტი და დიზაინერი ჰიროში ფუჯივირაა, რომელიც თავის გუნდთან და ახალ იდეებთან ერთად თბილისის Mercedes Benz მოდის კვირაულს მეორე დეწვევა. შეგახსენებთ, რომ კვირაული 2-დან 6 მაისის ჩათვლით სახვითი ხელოვნების მუზეუმის გარდა განსხვავებულ ლოკაციებზეც გამართება.